საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადებას რუსეთის პრემიერი დიმიტრი მედვედევი გამოეხმაურა. მედვედევმა კომენტარი რია ნოვოსტის ფეისბუქის გვერდზე განათავსა. რაშუაშია საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო რუსეთის პრემიერი ეწვია სუვერენულ სახელმწიფოს სამხრეთ ოსეთის რესპუბლიკას. შეხვდა მის ხელმძღვანელობას განიხილა ერთობლივი პროექტები. დამოუკიდებელი სამხრეთ ოსეთი რუკაზე 4 წლის წინ დიდწილად საქართველოს ხელისუფლების დანაშაულებრივი პოლიტიკის შედეგად გაჩნდა და ის მოღვაწეების ცხოვრებას ნუგვასწავლიან, აცხადებს მედვედევი. ცხინვალის ოკუპირებულ რეგიონში მედვედევის ვიზიტის შესახებ საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრომ განცხადება გუშინ გააავრცელა. საგარეო უწყება მიიჩნევს, რომ ეს მოქმედება ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ კანონის დარღვევით განხორციელდა.